წლის საუკეთესო რომანი რომანის ნომინაცია მასზე წარდგენილნი არიან ზაზა ბურჭულაძე გასაბერი ანგელოზი ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა აკა მორჩილაძე ობოლე ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა ირაკლი სამსონაძე ლეა საათი გამომცემლობა ინტელექტი ზურაბ ქარუმიძე მელია ტულეფია ფოქსტროტ გამომცემლობა სიესტა მაშასე ბატონ ზურაბ კიკნაძე ხოლმე გამოაცხადოს წლის საუკეთესო რომანის ნომინაციაში გამარჯვებულის ვინაობა გთხოვთ ლიტერატურული პრემია საბა 2011 წლის საუკეთესო რომანისათვის გადაეცემა აკა მორჩილაძე. აკა მორჩილაძე, ობოლე. გაკვირვებული ვარ თუ რა ქვია ნელ-ნელა მე მგონი ვიჯერებ რომ წერალი ვარ რაღაცა ამ თქვენი საბერის გამომდინარე ხო და რა ვარ სმაგძიში იყვენ არ ვიღიროართ არა მაგდენად ხო რა ძიგნმაც ეს პრემია მიიღო ეხა ვიჯექიდან რას ფიქრობ იცი პატარა ვიყავი და ბოლოში ვიჯექი და ფიქრობდი რა მაგარია აზდაკი ხა გამოვიჭრეთ ან რომ ჯერა რომ აზდაკი არსებობს რა და გამომარჯოს დიდ ლიტერატურას რა ვიცი ღმერთმა კარგად გამყოფა